ხიაკარის ფორმატში გორის პირველმა პირმა დღეს მოსახლეობასთან რიგით მე-20 შეხვედრა გამართა. ზურაბ ჯირკველიშვილმა მირზა გელოვანისა და თელავის ქუჩებზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაობები დაათვალიერა და ადგილობრივ მოსახლეობას გაესაუბრა. სამუშაობით, რომელიც ზემოთ აღნიშნულ ქუჩებზე ხორციელდება, მოსახლეობის ნაწილი უკმაყოფილოა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ეს ყველაფერი ნელა-ნელა გამოსწორდება. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ მოსახლეობის აზრი და გვიწევს ხანდახან პროექტის ცვლილება. და პროექტის ცვლილება დაკავშირებულია რაღაც დროსთან. ყველაფერი უნდა გახდეს კანონიერად, ხომ? და აქედან გამომდინარე, ადამიანებს მაინც აქვთ იმისი განცდა, რომ იქნება არ გაკეთდეს. დამთავრდება ეს პროექტი, ყველა ნახავს, რომ ყველა შენიშნა, ყველა მოთხოვნა გათვალისწინებული იქნება. ძალიან დიდ პრობლემებს ვაწყდებოდით. ჩვენ ქუჩაზე არ იყო საერთოდ ასფალტის საფარი. იყო ძალიან დიდი ღრმულები, ძალიან დიდი ბეგები, დარჩენილი მიწები იყო აი ადრენდელი საძირკვლებისა გამოტანილები და ძველი მიწებიცა თვითონ აი რელიეფური მდგომარეობა ძალიან ცუდი იყო აი აქ. ძალიან დიდი წყლები გვაწყდებოდა, რა ვიცი, აი გაუსაძლესი მდგომარეობა იყო, მანქანები, ტრანსპორტი ვერ დადიოდა, სასტრაფოებზე ხო ზედმეტი იყო ლაპარაკი. იყო კანალიზაცია თელავის ჩიხში. პირველ რიგში 10 წელია უკვე აქ ცხოვრობთ და ძალიან გვაწუხებდა. არ იყო გზა და რაც იყო გზა, ესეც იყო ძალიან სავალალო მდგომარეობაში. როგორც ხედავთ, ამ ყველაფერს დაადგა საშველი და აგერ არის გზაც კეთდება და კანალიზაციაც უკვე გაკეთებულია. მაგალითად უკმაყოფილებაში ვლობ, ცხოვრობ ქვემოთა გზაზე, ქვემოთ ქუჩაზე, აი ქვემოთ მხარესა. ხო და გააკეთეს სამხრივი გზა. აქედან მიმავალი წყალიცა და იმ თავქვიდან მიმავალი წყალიცა და აქედან მიმავალი წყალიცა სულ ჩემეძოს ეცემა. როგორ გინდა გააკეთონ, აი ესეთნაირად ვაკეთებთო, იქ არაფერი ეშველებოდა. წყალი რო გამოვარდებოდა ვიდექით, მოვიხვევდით ცელოფნებსა თავზე და გამოვიდოდით და ისე ხვეტავდით მიწას და ვაყრით რომ სახლში არ შემოგწლოდა ბევრი ეზოში. ხო და ეხლა ვიტოს ხო არა ვანგრევ,